ინტერვიუების სერიის პირველი სტუმარია მახას თორია, ისტორიკოსი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. მისი კვლევის ინტერესები ფართია, თუმცა ის მათ შორის მოიცავს პოსაბჭოთა საქართველოში კონფლიქტებს, მეხსიერების პოლიტიკას, დევნილების საკითხებს და ასე შემდეგ. 90-იანი წლების შემდგომ 30 წელზე მეც ვითვლით კონფლიქტებიდან, თუმცა ხედავთ, რომ არც პოლიტიკურ ელიტაში და არც საზოგადოებაში ქართულ-აფხაზური, ქართულ-ოსური ურთიერთობების და კონფლიქტების, ეთნოპოლიტიკური კონფლიქტების კრიტიკული გადააზრება და მასზე შეთანხმება არ მომხდარა. ჩვენს საჯარო განხილვებში მუდმივად დომინირებს კონფლიქტების საერთაშორისო განზომილება და სწორედ გეოპოლიტიკური პერსპექტივით ამ კონფლიქტების ინტერპრეტაცია, თუმცა მას სრულად აქვს დაკარგული ადგილობრივი ლოკალური კონტექსტი და ისტორია. ამავდროულად გარკვეული მცდელობები ამ კონფლიქტების ისტორიული წაკითხვისა მაინც დომინანტურ ნაციონალურ ისტორიის გაგებაში თავსდება, რომელსაც აინტერესებს კვლავ იმპერიული განზრახვები და გავლენები, აინტერესებს ელიტების მოქმედება, თუმცა ნაკლებად არის დაინტერესებული სხვადასხვა სოციალური ჯგუფების, თქვათ იგივე მშრომელების, ქალების, სოფლაცხოვრები, გლეხების ცხოვრებაზე, ყოველდღიურობაზე, ან იმ თანაცხოვრების გამოცდილებაზე, რომელიც სხვადასხვა პერიოდში ქართველებსა და აფხაზებს შორის არსებობდა და რომელიც საინტერესო გამოცდილებას ქმნიდა. ხომ პრინციპში ეს ინტერესის და პერსპექტივების განსხვავება თავად ისტორიის პარადიგმების განსხვავებასაც აჩვენებს, ხო? ისტორიის ძველი სკოლა, რომელსაც მეტწილად ვთქვათ ფიგურები, მოვლენები აინტერესებდა და ახალი ისტორიის სკოლა, რომელსაც სწორედ სტრუქტურები, ადამიანების ყოფა და ისტორიის ქვემოდან წაკითხვა აინტერესებს. მოდით ვისაუბროთ, აი ვთქვათ, აი ორ პარადიგმა შორის რა განსხვავება და ამ განსხვავებას რა მნიშვნელობა აქვს და მაშინ რა საკითხებზე, რა ფაქტორებზე, მოვლენებზე, რეალობებზე დაგვაფიქრებს ის, როცა ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებზე ან კონფლიქტებზე საუბრობთ. მადლობა, საინტერესო კითხვა და ძალიან აქტუალური, თვითონაც ჩვენს კონტექსში, ანუ ჩვენ ვართ ქართული საზოგადოება და ფართო გაგებით შეიძლება ეს მოვიაზროთ ის კონფლიქტური ომით გაყოფილი საზოგადოებებიც. ეს არის ის სეგმენტი, ასე ვთქვათ, მოსახლეობის, რომლებიც ან რომელთაც უწევთ ცხოვრება ამ ისტორიული რეპრეზენტაციის, ასე ვთქვათ, რეალპოლიტიკური გამოვლენების ქვეშ. ან რაზე ანუ არიან საზოგადოები, რომელსაც ისტორიისკენ კი არ არიან ორიენტირებული, არამედ ისტორიათ წასული თითქოს არ არის წასული, ის მუდამ არის ჩვენთან, რადგან მისი მემკვიდრეობა არის იმდენად მძიმე, რომ აწყოზეც ახდენს ასეთ გავლენას და თქვენ კითხვას რაც შეეხება სწორედ ამ კუთხით შეიძლება დავინახოთ, რომ ეს სწორედ ისტორიული პარადიგმის თავისებურებებიდანაც გამოდის. ჩვენ შემთხვევაში ეს პოზიტივისტური საბჭოთა ისტორიოგრაფიის გავლენა ჯერ კიდევ საკმაოდ ძლავრია, ეს არის ფაქტოლოგიური ისტორია, ეს არის ეთნოცენტრული ისტორია, ეს არის რაღაცა საზღვრებზე, მიჯნებზე ორიენტირებული, ვის ეკუთვნის ტერიტორია, მაგათად აფხაზეთი ან სამხრეთ ოსეთი, შიდა ქართლია თუ სამხრეთ ოსეთია, აფხაზეთი სადგადის საზღვარი, ვინ როდის მოვიდა, როდის დასახლდა, როდის წავიდა, ან როდის წავა, ხო? ეს მთელი ეს ეთნიკური წმენდის, ასე ვთქვათ, იდეოლოგია არის ისტორიოგრაფიულად დასაბუთებული და ეს პარადიგმული საკითხებია, რომელთა და ეს მიუთითებს, რომ ზოგადად ეს ოფიციალური ისტორიოგრაფიაც არის რაღაცნაირად აი ამ არც ეს რაც თქვენ აღნიშნეთ, ხო, ეს უფრო ფართო რეპერტუარის საკითხების პრობლემები, სტრუქტურულ ინსტიტუციურ სოციალურ ფაქტორებზე ყურადღების გამახვილება არ არის პრიორიტეტული, უფრო არის პოლიტიკური ისტორიაზე და ასე ვთქვათ ეთნოცენტრულ ნარატივებზე კონცენტრირებული. ახლა როგორი უნდა იყოს ეს ახალი ისტორიის პარადიგმა? ეს არის საინტერესო. ეს ზოგადად არის ჩემი კვლევის ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი მიმართულება, მით უმეტეს ამ საზოგადოების წევრს პირადადაც შემეხო, როგორც აფხაზეთიდან დევნილს თელეს ბანალური ნაციონალიზმის, ასე ვთქვათ, გავლენა, როდესაც
პირდაპირ მიგიწევენ რომ ჩამოსული ხარ, სტუმარი ხარ, შენი ადგილის ხვაგან არიან გურს გაღვა მაგალითად ხო და ეს ყველაფერი არის გამიჯნავი ისტორიოგრაფიის გამოვლინება და ამ კონტექსში რა სად უნდა იყოს გამოსავლელი, რა არის ახალი ისტორიის პარადიგმა. პირველ რიგში უნდა ეს გულისხმობს ერი სახელმწიფოს იდენტობის, მეხსიერების, ნარატივების მიღმა უფრო კომპლექსური წარსულის დანახვას, რომელიც განსაზღვრულია პოლიტიკური, თქვათ, და სოციალური ინსტიტუტების, ეკონომიკური თუ თქვათ ძალაუფლების სტრუქტურებით, ხო? თვითონ უფრო მეტიც ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს იდენტობა ნარატივი არ არის მნიშვნელოვანი, უბრალოდ ეს იდენტობა, კულტურული პროცესები უნდა განვიხილოთ რაღაცა თავისთავად არსებული ობიექტური რეალობა, არამედ რაღაცა ფუნდამენტური ფაქტორებით განსაზღვრული, რაღაც კონტექსში, რაღაც მრავალწახნაგოვანი, მრავალშრიანი სტრუქტურული კონტექსტის გათვალისწინებით უნდა ვიკვლიოთ და რა თითქოს ეს იდენტობა და კულტურული თვითყოფადობის საკითხი თავისთავად არსებული იყოს და სადღაც ისე უსაფუძვლო ჩდება, აქეთკენ მისწრაფება, ხო? მაგალითად ნაციონალიზმის აღორძინების კონტექსში უნდა განვიხილოთ, არამედ თვითონ ნაციონალიზმი რა ფენომენია. მოდერნობის რა ჭრილს შეიძლება განვიხილოთ, რა მიმართება, თქვა იქ მიმდინარ იმპერიულ იმპერიის კონტექსში როგორ ხდება ამ თქვა თვითყოფადობის თუ თვითიდენტიფიკაციის ამ ძლავრი რაღაცა, როგორ შეათ უწოდებენ ცარიელი იდეოლოგიის გაცარიელი იმ გაგებით, რომ მას არ ყავს ესეთი თქვა თეორიტიკოსი, თქვა როგორც ლიბერალის ან სოციალის აქვს მარქსის, ხო? ან უბრალოდ ესეთი ნაციონალიზმის ცალკე მკაფიო წარმომადგენელი არ არსებობს როგორც ასეთი, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი, იმდენად ყოვლისმომცველია, რომ თან იდეოლოგია არის, თან ყოვლისმომცველი სენტიმენტია, რომელიც ახლაც ძალიან დიდ როლს თამაშობს. და რას გულისხმობ იდენტობის კვლევების გადალახვაში, ხო? ჩვენს ისტორიოგრაფიულ, ასე ვთქვათ, პარადიგმაში სწორედ იდენტობის კვლევები არის წამყვანი. ისინიც კი ვინც ვთქვათ ახალი ისტორიის წარმომადგენელი ხდებიან, ვთქვათ, ისინიც მაინც ორიენტირებული არიან, ну ყველაზე ამ მაქსავარი ცხადია, მაგრამ მაინც ეს იდენტობის პრობლემები, რაღაცა მეხსიერების საკითხები, კი ბატონო გავიგე, რომ წასული არის ინტერპრეტაცია, მაგრამ მე ეს ამის იქით რა უნდა დავინახოთ, გარდა იმისა, რომ ინტერპრეტაცია და სუბიექტური აღქმაა წასული, ხო? ჩვენ გვაინტერესებს წასული როგორ უნდა ვიკვლიოთ, არის თუ არა შესაძლებელი ობიექტური თუ არა რაღაცნაირად კაფიო კრიტერიუმების ქონა, რომელიც წარსულის, ასე ვთქვათ, არსებით ახსნის საშუალებას მოგცემს, ანუ წარსულის ანალიზის საშუალებას მოგცემს. რა უნდა იყოს ეს ანალიტიკური პრიზმა, რომელიც, ვთქვათ, წარსულს ერთი მხრივ დისტანციიდან დაგვანახებს და მეორე მხრივ თან გვაჩვენებს მის როგორც, ასე ვთქვათ, ისტორიის ლეგიტიმურობასაც და საფუძვებს, იმიტომ რომ ჩვენ ვცხოვრობთ ერთი ხრი ისტორიის აბსოლუტიზაციასა და ისტორიის უარყოფას შორის და სადღაც შუაში რა არის ამას ვერ ვხედავთ, ხო? და ეს კულტურული 70-იან წლებში რომ იყო ეს 60-იან წლებში ეს კულტურული თუ ლინგვისტური შემოვლენა, როდესაც ჩდება ეს აი ეს თავარი ფოკუსი იდენტობაზე და კულტურულ ფაქტორებზე, მნიშვნელოვანი რა იყო თავისთავად, იმიტომ რომ ეს გენდერი, თქვათ, რასა, ეთნიკურობა, პოსტკოლონიური მომენტი ამ დროიდან შემოდეს. მაგრამ ახლა უკვე სხვა დროა, როდესაც კრიტიკული ისტორიოგრაფია რასაც ქვია. ეს გულისხმობს ახალ საჭიროებებს, ახალ კვლევებს, და მაგათ საჭიროდ მიიჩნევენ, რომ პოლიტიკურ ეკონომიასაც მიუბრუნდნენ, ოღონდ სხვადასხვა სხვა პერსპექტივიდან და ეს გულისხმობს რას, რომ პოლიტიკის, კულტურის, ეკონომიკის, სოციალური ყოფის, მაგალითად, ყოველდღიურობის ისტორიის, რას თქვენ აღნიშნეთ, კრიტიკულ გაგებას და გააზრებას. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ რაღაცნაირად, თქვათ, ახალმა მარქსისტულმა პარადიგმამ ჩაანაცვლოს სხვა. კრიტიკული ისტორიოგრაფიის თუ კრიტიკული ისტორიის თავი არც ის არის, რომ ეს უნდა იყოს რაღაცა ღია დიალოგი სხვადასხვა თეორიულ მიმდინარეობებს შორის. და ეს მოგცემს სწორედ კომპლექსურ და მრავალწახნაგოვანი ანალიზის შესაძლებლობას და აქედან გამომდინარე შეიძლება დავინახოთ სისტემური კავშირები, თქვათ, ერთი მხრივ კულტურულ და პოლიტიკურ
ცვალებადობა შორის, დინამიკა შორის და მეორე მხრივ რაღაცა სოციოეკონომიკურ კონტექსში ყოვლის მოცველი ტრანსფორმაციებიც დავაფიქსირო და აი ამ სხვადასხვა ფაქტორებს შორის იყოს დანახული ფუნდამენტური კავშირები და არა ის რომ თქვათ ნარატივი თავისთავად ვიღაცის თავში გაჩნდა იდეა როგორც რაღაც წმინდა ფენომენი რომელიც დაცილებულია ყოველ თქვათ სოციალურ კონტექსტს და კრიტიკული გააზრება სწორედ ამას გულისხმობს. ახლა მეორე მომენტი მინდა აღვნიშნო, ეს არის მორალური პოზიცია, ხო? მე აღვნიშნე, რომ მეხსიერება, ინტერპრეტაცია კი ბატონო და ეს არის თითქოს რაღაცნაირად თავშესაფარი, როდესაც არ აქვს პასუხი კითხვებზე, ფუნდამენტურ კითხვებზე, წარსულთან დაკავშირებით. გვინდა რომ თქვათ თქვათ რომ ისტორიული ინტერპრეტაცია და იმდენი პერსპექტივა არსებობს, რამდენიც არის მხარე. და ამით თითქოს გამოსავალი, მაგრამ ეს ხო ჩვენ არ გვაყოფილეს როგორც ისტორიკოს. მე მინდა რომ ისტორიამ შემოგთავაზოს უფრო მყარი რეპერტუარი ინსტრუმენტების, როგორც მარკ ბლოკი წერდა, პატიოსან ისტორიკოს უნდა შეეძლოს რაღაცა იუველირს დაინახოს წარსული თავისი სკრუპულოზური პერსპექტივით და ამას თავისი მეთოდი ჭირდება, თეორიული მიდგომები ჭირდება. და რა შეიძლება ეს იყოს და რა კავშირი აქვს აქ მორალურობასთან ამ საკითხს? იმიტომ რომ ერთი მხრივ გონიათ რომ თუ ჩვენ უარყოფთ ქართულ ნარატივს მაგალითად ან აფხაზურ ნარატივს, ამით ჩვენ რაღაცნაირად გვაქვს ისეთი დაკვირვების წერტილი, ობიექტური დაკვირვების წერტილი კვლევის პროცესში, რომელიც ასე არ არის, არ არსებობს ადამიანი, რომელიც თავისი კონტექსტისგან არის თავისუფალი. არ არსებობს რაღაცა ნულოვანი წერტილი, საიდანაც ჩვენ რაღაცნაირად აი შევხედავთ ობიექტურად ყველაფერს, იმიტომ რომ თვითონ ობიექტურობა არ არის ესეთი რაღაც ცნება, სულად გაუგებარი იქნებოდა ამ ეპოქაში, რომელშიც ცხოვრობთ. და მე მგონია, რომ და ამარტო მე მგონია ცხადია, რომ ისტორიკოსის პოზიცია შეიძლება იყოს მორალური, კრიტიკული მდგომარეობა შემდგომარეობს, რა არის თავი კრიტიკული თეორიის, რომ აწყოთი არა ვართ თქვათ კმაყოფილი, ეს არის რაღაცა სისტემა, რომელიც ძალაუფლების და რომელიც განსაზღვრულია ჩაგვრით, პოსტკოლონიური მდგომარეობით, მთელი რიგი უთანასწორობით სხვადასხვა ასპექტში, ხო, ეკონომიკური, გენდერული, სოციალური და ასე შემდეგ. და ამაზე რატომ არ უნდა კონდეს ისტორიკოს თავისი პოზიცია, თუ არის რაღაც საკითხში ღრმა ჩახედული? ვინ აუცილებლად ამას. აი თუ კიდე ეს პრინციპია ვიღოთ, ხო, თუ კიდე იყო თანამედროვე თავისი თანამედროვე ისტორიკოსი, თან თუ კიდე დაწყებული ტიმოთი სნაიდერსის დამთავრებული ისტორიკოსი პირიქით მეტი მორალური საქს უფლება რო თქვას, დიაგნოზი დაუსვას, აწყოს. თუმცა ეს არ გულისხმობს სუბიექტურობას, ეს გულისხმობს უბრალოდ როგორც ნიცშე იტყო და წარსულიდან გაკვეთილების გამოტანას. მაგეთად არ გამეორდეს მასობრივი ძალადობა, თქვათ ჰოლოკოსტი ან სისხლის ზღურა, ეთნიკური წმენდები და ისტორიკოსის ფუნქცია სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ მნიშვნელოვანი ანალიტიკური კონსტრუქტის შექმნას, რომელიც რაღაცნაირად არსებითად დაახასიათებს წარსულს და ახსნის წარსულს და რომელიც შესაძლებელი რატომაც არა გამოსადგი იყოს პოლიტიკის წარმოებისთვისაც. ჩვენ ხო ცოდნა ისე არ გვჭირდება, უბრალოდ ცოდნა ცოდნისთვის, ეროდიტობისთვის გვჭირდება, რომ გამოვიცნოთ, როდის რა მოხდა. თქვენ ახსენეთ, რომ ჩვენ ახლა დომინანტური ისტორიული პარადიგმა მაინც საბჭოთა ისტორიოგრაფიაზე დგას და საბჭოთა ნაციონალურ პოლიტიკაზე, ხო, რომელიც პრინციპში, რომელსაც ძალიან დიდი როლი აქვს დღეს უკვე ერების ჩამოყალიბებაში, მათ კლასიფიცირებაში და საზღვრებისა და ტერიტორიების დადგენაში, ხო, იმიტომ რომ ეს ექსპერიმენტი, რომელიც 20-იან წლებში საბჭოთა კავშირის ხალხებში ჩატარდა, ის თანადროულად გულისხმობდა ერთის მხრივ ერების მშენებლობას და ეს იყო საბჭოთა ნაციონალური პოლიტიკის ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც სხვადასხვა ხალხების გაერთიანებას, ხო, რაც ერის ქვეშ მოახდენ და მათ შორის მათი პერსპექტივით თემებად ან
წინარე მოდერნულ მდგომარეობაში მცხოვრები ხალხების ხო რაღაცა მოდერნულ პოლიტიკურ სხეულში და სუბიექტობაში შეყვანა, მაგრამ მეორეს მხრივ მათი ჩართვა რევოლუციურ პრაქტიკაში, ხო? ანუ ის რაც თქვათ კომუნიზმის დამყარებას და გავრცელებას გულისხმობდა აი ამ ხალხებში. და პრინციპში ეს იყო სახელმწიფოს მიერ მართული, სახელმწიფოს მიერ დაგეგმილი процеси, ხო, სადაც რა თქმა უნდა, იგივე ეთნოგრაფიული ისტორიული ცოდნაც დიდ როლს თამაშობდა და ხშირად მას სერიოზული გავლენაც ჰქონდა საბოლოოდ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე. და ნამდვილად, ვთქვათ, ეს იქნებოდა კორენიზაცია და კონკრეტული ერების ხალხის მიბმა ტერიტორიებთან საზღვრების დადგენა, ხო, თუ გარკვეული იერარქიები ხალხებს ერებს შორის, სწორედ რაღაც აი ამ დიდი გამოგონების და ცა საბჭოთა ხო ნაციონალური წარმოსახვის შედეგია. და ალბათ ბუნებრივია, რომ თქვა 90-იან წლების შემდგომ, როდესაც საბჭოთა კავშირი ინგრევა, ეს ადგილი ეთიკური კონფლიქტების ადგილი ხდება არაერთ რეგიონში, არაერთ ქვეყანაში და პრინციპში ის წარმოსახვა თუ იერარქიები და ლოგიკა და ძალაუფლების გადანაწილების არსებით გავლენას ახდენს აფხაზურ ხარეზეც და ქართულ ხარეზეც, ხო? თქვენი აზრით, აი რა როლი აქვს დღევანდელ დომინანტურ წარმოადგენებში, თუ დღევანდელ აფხაზურ და ქართულ დომინანტურ ნაციონალურ წარმოადგენებში საბჭოთა ნაციონალიზმს? კი ბატონო, უბრალოდ რაღაც ერთი მნიშვნელოვანი მომენტი გამომჩა იმ კრიტიკული ისტორიის კონტექსტში, როგორ უნდა შევისწავლოთ ქართულ-აფხაზური ურთიერთობა, ან როგორ უნდა იყოს ისტორიოგრაფიული კვლევა ამ თვალსაზრისით, ხო? როგორც აღნიშნე, ყურადღება ექცევა აი რაღაც სიმბოლურ კულტურულ ასპექტს, მაგრამ მაგალითად, როდესაც ჩვენ ვიკვლევთ ქართულ-აფხაზურ გენეალოგიას, კონფლიქტის გენეალოგიას, სხვაშორის დაწერილია უცხოელი ავტორების მიერ მნიშვნელოვანი ანალიზი შექმნილია, მაგეთად რა როლი აქვს სუს სახელმწიფოს ფენომენი როგორ შეიძლება იყოს გათვალისწინებული, როდესაც ჩვენ ვიკვლევთ აფხაზეთში მიმდინარე პროცესებს. ხო, ეს მეორე მომენტი ასევე როგორია დომინირებისა და ძალაუფლების სპეციფიკური ფორმების კვლევა. თქვათ, როგორ იმეორებს მაგალითად ქართული ან აფხაზური პოლიტიკური პრაქტიკები იმ საბჭოთა რასაც ხო თქვენ დასვით იმ კითხვას მიესადაგება. ამ იმპერიული მართლობის ფორმებს, როგორც ლოკალური ვარიაციები ცხადია, თქვა თანამდებო გალის რაიონში როგორ ხდება ამ რაღაცნაირად კულტურული ჰეგემონიის კვლავ წარმოება, რაღაცა შიდა ორიენტალიზმის მსგავსი რაღაცა ძალაუფლებითი ურთიერთობების დამყარება, მარგინალიზაცია, იმპერიული ქვეშემდგომების მსგავსი რაღაცა მარგინალიზებული სეგმენტის, ასე თქვა, კვლავ წარმოება, რო თქვა, აი გალის მოსახლეობა როგორც მოსული და ამიტომ არ აქვს უფლება და არ შეიძლება კონდეს, ხო? ეს ყველაფერი ისტორიოგრაფიულად არის დასაბუთებული და ძალაუფლების სტრუქტურებს უკავშირდება, ცხადია. ეს ყველაფერი და ამ ცოდნის საფუძველზე ხდება გამყოფი მიჯნების, ასე თქვა, კვლავ წარმოება, ხო? ასევე ძალიან საინტერესოა, რომ პარადოქსული შეიძლება იყოს, მაგრამ ასევე მიაქციეს უცხოელმა მკვლევარებმა ყურადღება კონფლიქტი როგორც მონგებიანი სტატუსკო. ჩვენ გვაქვს ეს დომინანტური შეხედულებები, რომ ქართული სახელმწიფო ცდილობს მუდმივად მოაგვაროს კონფლიქტი, აფხაზურ მხარესაც უნდა რომ რაღაცა ამ ჩიხის მდგომარეობიდან გამოვიდეს და აღიარებას მიაღწიოს და უფრო მეტიც, როცა კონფლიქტის მოგვარებაზე არის საუბარი, არის შეხედულებები, რომ ჯობია რომ იყოს არაფორმალური კავშირები, ვიდრე საერთოდ არ იყოს კონტაქტი კონფლიქტის ხარებს შორის. ანუ რაღაც პერიოდის განმავლობაში ეს არაფორმალური კავშირები უნდა იყოს რაღაცნაირად მიშვებული, მეგრე როცა მოგვარდება კონფლიქტი, მე შეიძლება ინსტიტუციურ, ვთქვათ, ამ არაფორმალური ხარის ფორმალიზებაზე და ინსტიტუციონალიზაციაზე ვიფიქროთ, ხო? აი ასეთი საკითხები უნდა შემოვიდეს, როცა კრიტიკულ კვლევაზე საუბრობთ და იქ დავინახავთ სხვადასხვა ძალაუფლების ცენტრებს, რეგიონალურ ინტერესებს, რაღაცა ფრაქციულ ინტერესებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხა თქვენ კითხვას რომ მიუბრუნდე საბჭოთა ნაციონალური პოლიტიკის გავლენაზე, რა ეს არის ერთ-ერთი ცენტრალური თქვათ მომენტი, მოდერნული ასე თქვათ მომენტი ჩვენს უახლეს ისტორიაში, როდესაც
ფუნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაზა, ეგრეთ წოდებული მეხსიერების რეჟიმი, როდესაც ყალიბდება ისტორიოგრაფიული მოდელი, თქვათ, როგორ უნდა წარმოჩინდეს, ან როგორ უნდა იყოს წარმოდგენილი ამა თუ იმ ერის თავგადასავალი და ეს არის სწორედ აი ასეთ ასიმეტრიულ ეთნოფედერალურ სტრუქტურასთან კავშირში, საბჭოთა ეთნოფედერალურ სტრუქტურასთან კავშირში. ეს უკავშირდება ისტორიულ მატერიალურ ხედვას, ის ბოლშევიკურ ვარიაციას, რომელიც მიხედვით თქვათ მოგესწრებათ მარქსისტული ისტორიულ მატერიალურ შეხედულებით კაცობრიობა გადის რაღაცა ფორმაციებს, სანამ მიაღწევს სოციალიზმს და მე კომუნიზმს. და ნაციონალიზმი არის აუცილებელი პირობა და ტერიტორიული ნაციონალიზმი შორის იმისთვის, რომ მე ეს იმისთვის, რომ მე სოციალიზმის ეტაპზე გადავიდეს საზოგადოება, თქვათ ორგანულად, ხო? და როდესაც ბოლშევიკებს ერგოთ მემკვიდრეობათ ეს რუსეთის იმპერიის უზარმაზარეს სივრცე თავის მრავალი ეთნიკური ჯგუფით, ეთნოლინგვისტური ჯგუფით, ერებით, რელიგიური ჯგუფებით და ასე შემდეგ, ისინი დადგნენ იმის საჭიროების წინაშე, რომ უნდა მოხდარიყო მათი კატეგორიზაციას. სწორედ იმპერიული კატეგორიზაცია ეს ეთნოგრაფების ასე ვთქვათ ექსპედიციები, ვთქვათ შუა აზიაში, კავკასიაში, ხო? ეს იყო მცდელობა, რომ რაღაც სისტემატიზაცია მოხდარიყო და დადგენილიყო, ვინ იყო ვთქვათ ერი, ვინ იყო ხალხი და ვის უნდა ქონოდა ასე ვთქვათ სატიტულო ერის სტატუსი. იმიტომ რომ გარკვეული ჯგუფები, მაგალითად ქართველები, სომხები, რუსები თვითონ, ვთქვათ ებრაელები ჩათვალეს ვარიან განვითარებული ცნობიერ ნაციონალური ცნობიერების ქონე ერთობებად, მაგრამ იყვნენ ერთობები, რომელსაც არ ჰქონდათ ვთქვათ ეს განვითარებული ისტორიოგრაფია ან თვით აღქმის, თვით აღწერის ტრადიცია, ან თვით იდენტიფიკაციის ტრადიცია არ ჰქონდათ. ამიტომ ჩათვალეს უნდა შეექმნათ ან გაეძლიერებინათ დამწერლობა ამ ხალხებისთვის, შეექმნათ სკოლები, რომ მერე თქვათ ადგილობრივი კადრებით ჩანაცვლებულიყო პარტიული თანამდებობები. მთელი ეს რუსული მატროშკა სისტემა, ხო, საბჭოთა რესპუბლიკები და მასში შემავალი ავტონომიური რესპუბლიკები თუ ავტონომიური ოლქები სწორედ ამ პრინციპებზე არის აგებული, რომ კონკრეტულ ხალხს, ეთნოლინგვისტურ ჯგუფს უნდა ჰქონდეს საკუთარი ტერიტორია, საკუთარი ისტორია სწორედ ამ ტერიტორიაზე, დაწყებული, რა ვიცი, ანტიკურობიდან თუ პირველ ყოფილობიდან ლამის დღემდე, საბჭოთა იმის დამყარებამდე, ხელისუფლების დამყარებამდე. და შესაბამისად ეს ნიშნავს საზღვრების ასე გავლებას, რომ ეს მისი ტერიტორია. და ამიტომაც არ არის თქვა მოკლებული რეალობას ის გამოთქმა, რომ აი ნელი მოქმედების ნაღმები ამოქმედა საბჭოთა კავშირის დაშლის პროცესში. იმიტომ რომ მართლაც ეს როდესაც ტერიტორიული ნაციონალიზმი ყალიბდება განსაკუთრებით სტალინის პერიოდში, მისი ცნობილი დეფინიცია ერის, ხო? ის უშუალოდ ერეოდა სახელმძღვანელოების შექმნაში, რედაქტირებაში და ამა თუ იმ თქვათ ისტორიული პერსონაჟის თუ მოვლენის აქტუალიზებაში, იმიტომ რომ რაღაცნაირად უნდა ჩამჯდარიყო მის სქემაში, წარსულის და არამედ აწყოსი და მომავლის. ეს იყო სწორედ პრიმორდიალური ეთნოცენტრული ისტორიოგრაფიის ჩამოყალიბების უნიშნავანესი ეტაპი და ყველა ხალხს, საბჭოთა ხალხს, თავის განსაზღვრულ ტერიტორიაზე, რესპუბლიკის და ავტონომიის, ჰქონდა ეს მსგავსი ისტორია. და ირეკლავდა ეს სარკისებური ტერიტორიული ნაციონალიზმი იყო. და ამიტომაც, როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი და რაღაცნაირად აი სუსტი სახელმწიფოს მოდელი, როდესაც უკვე ვეღარ მოახერხა კონფლიქტის ესკალაციის შეჩერება ცენტრალურმა ხელისუფლებამ, უკვე ასე ვთქვათ ამოხეთქა აი ამ ნაციონალურმა სენტიმენტებმა, პრეტენზიებმა საზღვრების გარშემო პირველ რიგში, და ამან გამოიწვია ეს ტერიტორიული კონფლიქტები სწორედ საზღვრების გასწვრივ, მისია ეს ტერიტორია. და ნაციონალური პოლიტიკაში აფხაზების ადგილი სად იყო და როგორ იყვნენ? ხო, აფხაზები იყვნენ ეგრეთ წოდებული მეორე რიგის სატიტულო ერები, ანუ აფხაზების ტერიტორიაზე ტიტულარო სატიტულო ერის ხალხის სტატუსი ჰქონდათ. და ამიტომაც ეს კვოტით იყო განსაზღვრული, თუ რაღაცა ის თქვენ თქვით, ხო, სახელმწიფოს მიერ დაგეგმილი, როგორც დაგეგმილი იყო ეკონომიკა, ისე იყო დაგეგმილი იდენტობის ინჟინერიაც. და აფხაზებსაც უნდა ქონოდათ ეს მთელი ატრიბუტიკა, რომელიც
ბოლშევიკების გაგებით ერთს უნდა გააჩნდეს. ეს არის თქვა დამწერლობა, ისტორიოგრაფია, საზღვრები, ინსტიტუტები, სკოლები, ოპერა, თეატრი, ასე თქვა მუზეუმები და ყველაფერი, რომელიც ჭირდება ერთელის მეხსიერების და იდენტობის ინფრასტრუქტურა, რომელიც საჭიროა, რომ რაღაცნაირად ამა თუ იმ ხალხმა საკუთარი თავის იდენტიფიკაცია მოახერხოს. და აფხაზებს აფხაზის ტერიტორიაზე ეს ჰქონდათ, ეს მაგრამ აქ ჩვენ უნდა სწორედ უნდა გავითვალისწინოთ სხვადასხვა ეტაპები. თქვათ, როგორ იყენებდნენ ადგილობრივი ელიტები, თქვათ, აფხაზური თუ მერე ქართული და შემდეგ ისევ აფხაზური აი ამ საბჭოთა ნაციონალური პოლიტიკის ძირითად მექანიზმებს. მაგეთად ლაკობას დროს ლაკობა წინააღმდეგი იყო ამ ლინგვისტური კოლონიზაციის, მაგათ ის მან იცოდა, რომ აფხაზური ენა კონკურენციას ვერ გაუწევდა ქართულ ენას აფხაზის ტერიტორიაზე, ამიტომაც ეგონა, რომ საჭირო იქნებოდა, საჭირო უნდა ყოფილიყო რუსული ენა, მხოლოდ რუსული ენა სახელმწიფო ენა და არც ქართული და არც აფხაზური არ უნდა ყოფილიყო სახელმწიფო ენა. ამით აფხაზები როგორც რუსულად მოსაუბრე თქვათ საკანცელარიო ენა, ადმინისტრაციული ენა, კულტურული თვითგამოხატვის ენა აფხაზებისთვის რუსული იყო, ახლაც როგორც ხედავთ, ასე არის. აფხაზური ენა არ იყო პრიორიტეტული, მაგრამ რუსული ენა იყო აფხაზური ეთნიკური დომინირების მექანიზმი. ქართველებისთვის ქართული ენა იყო ეს მექანიზმი. იმიტომ რომ საბჭოთა პერიოდშიც მონოლინგვისტური ერთობა იყო, ესეთი ძლიერი ეთნიკური იდენტობით, ძლიერი ლინგვისტური იდენტობით და ამიტომაც აფხაზებს სხვა მექანიზმები არ გააჩნდათ, გარდა იმისა, რომ ისევ რუსული ენით დაპირისპირებოდნენ და აი სწორედ ეს იმპერიული მოდელი მეორდება დღეს გალის რაიონში. როდესაც ხდება ქართულ ენაზე სწავლის აკრძალეს და რუსულ ენაზე შემოვიდა სწავლება, სწავლების ფორმა არის რუსული ენა საჯარო სკოლებში. და ამით თითქოს ცდილობენ რაღაცნაირად ეს გალის მოსახლეობა მოაშორონ საერთო ქართულ სივრცეს, მისი რუსიფიკაცია მოხდეს და მერე ამით მოხდება მათი ინტეგრაცია თუ ასიმილაცია აფხაზურ ეთნიკურ სივრცეში. აი ეს არის და სწორედ აი ეს თქვენაც აღნიშნეთ რა ადგილი ეკავათ აფხაზებს, ეს ტიტულო სატიტულო ერის ასე ვთქვათ მეორე ძლიერი ფაზა დაიწყო აფხაზის ტერიტორიაზე, როდესაც რუსეთის ჯარისკაცები დგანან საზღვარზე და უკვე არავინ მათ ხელს არ უშლით, რომ რაღაცნაირად ინტერვენცია მოხდეს. დღეს აფხაზური და ქართული ნაციონალიზმები წინააღმდეგობრივია, თუმცა სტრუქტურულად გავს ერთმანეთს, იმიტომ რომ ორივეს ეთნონაციონალისტური შინაარსი აქვს, ორივე სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების იერარქიზებას ახდენს, თქვა საქართველოში რა ჩანს ეს ეთნორელიგიური ნაციონალიზმი და იერარქიზება სხვა ეთნიკური და რელიგიური ჯგუფების, თქვათ იგივე მიუღებლობა, ქართველი მუსლიმების კონფლიქტები საქართველოს აზერბაიჯანელებთან დაკავშირებით, ხო, სადაც თქვათ ტერიტორიულობის საკითხი, კულტურული დომინაციის საკითხი ასევე შემოდის და თქვათ იგივე შეხედავთ აფხაზეთში, სადაც სხვა ეთნიკური ჯგუფები, ეს იქნებიან თქვათ სომხები, ქართველები პირველ რიგში, რუსებიც კი, ხო, გარკვეულ იერარქიებში არიან ნახულები და რაღაცნაირად ეთნოდემოკრატიას კი შეიძლება უწოდოთ აფხაზეთის პოლიტიკურ სისტემას, ხო? თუმცა ამავდროულად გარდა იმისა, რომ ისინი გვანერ ერთმანეთს ალბათ წინააღმდეგობაზეც უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ქართულ რეალობაში მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამ ომში ბევრი მარცხი განვიცადეთ, ეს იქნებიან თქვათ იგივე დევნილები, ტერიტორიის დაკარგვა, ქართულ დომინანტურ წარმოდგენაში აფხაზები მაინც ჩვენი მცირე ძმები არიან და ამ ტრამვის, ამ წარსული გამოცდილების რაღაცნაირად ამორთვა ხდება, ხო? მათ შორის მარცხის, ომში განცდილი მარცხის. თუმცა ის აფხაზური პერსპექტივიდან რო დავინახოთ, ერთის მხრივ ადგილობრივ დონეზე აფხაზები საუბრობენ იმაზე, რომ მათ ომში გაიმარჯვეს და რომ ეს იყო განსაკუთრებული, ხო, რაღაცა მიღწევა ამ ხალხის. რა თქმა უნდა, მათ ახსოვთ
სხვარებლები, მაგრამ მგონია რომ ეს გამარჯვების სენტიმენტი გაცილებით უფრო მაღალია, თუმცა მეორეს მხრივ ხო ის იზოლაცია, რაც ამ კონფლიქტებს მოყვა, თქვა ეს იქნება იგივე გეოპოლიტიკური თუ ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, მათ ესეთ დაქვემდებარებისა და სისუსტის აღქმას აძლევს. ხო, ანუ ორივე ნარატივში, თქვა გამარჯვების ან დომინაციის თუ მარცხისა და უძლურების სენტიმენტები თანადროულად არის, ხო? აი რომ გავაგრძელოთ ამ ორი ნაციონალიზმის შედარება და რაც გავსებებისა და განსხვავებების მოხელთება, აი თქვენ როგორ გააგრძელებთ ამ ამასაზრებას? სწორი აქცენტებია ჩემი აზრით და მე უფრო დავავიწროვებდი და სწორედ ეს ამ ნაციონალიზმის, ამ ნაციონალური ნარატივების ისტორიოგრაფიულ ასპექტებზე გამომახვილებდი ყურადღებას, როგორ მიმდინარეობს მაგალითად რაზეკეთება ფოკუსი, თქვათ, ისტორიკოსების შრომებში. აქ პირველ რიგში გულისხმობა ის ისტორიკოსები, რომლებიც თავს თვლიან, როგორც პიერ ნორა იტყო და ნახევრად ჯარისკაცებად, ნახევრად მლოცველებად, იმისთვის რომ ეს ეროვნული იდენტობა დაიცვან, ან თვითყოფადობა დაიცვან და იყვნენ, თქვათ, ერისადარაჯოზე, როგორც ასეთ. ანუ ისინი თავს კი არ თვლიან რაღაცნაირად მეცნიერებად მხოლოდ, რომელიც თავის კაბინეტურ შრომას ზე არის ფოკუსირებული, არამედ მეხსიერების სპეციალისტები არიან, რომელთა ფუნქცია არის ერის მეხსიერების დაცვა, მისი კვლავ წარმოება და რაღაცნაირად კულტურული მეხსიერების ხაზის, ასე ვთქვათ, კაფიო წარმოჩენა. ხო, საიდან მომდივართ, ვინ ვართ და სად მივდივართ, ხო? ეხლა ქართულ აფხაზურ კონტექსტში ამან უფრო რადიკალური კონფლიქტური ხასიათი მიიღო, ეს პრიმორდიალური, ასე ვთქვათ, ეთნოცენტრული, ექსკლუზიური ნარატივი, რომ ვისია ტერიტორია და ქართველი უცხოა და მის ისტორიულ სამშობლოში მოხდა მათი გაძევება და ეთნიკური წმენდა, ანუ ეს სამართლიანი შედეგია იმისა, აფხაზური ისტორიოგრაფიის კონტექსტით, პერსპექტივით რო ვილაპარაკოთ, რასაც ბერია აკეთებდა, ის მოიმკეს ქართველებმა. აი ეს არის მათი, ასე ვთქვათ, ნარატივი და ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს თვითონ როგორია ტექნიკა, როცა იკვლევენ წარსულს, როგორ ხდება, ვთქვათ, წყაროების სელექცია, რაღაცნაირად შეჯერება და საინტერესო ის არის, რომ თითქოს დასკვნა წინასწარი ცნობილი და წყაროები უბრალოდ არის ამისთვის რაღაცნაირად საშენი რაღაცა მასალა და კომპონენტი. და პირიქით უნდა იყოს, ხო, ეს ევრისტიული მიდგომა, ხო, რაღაცნაირად წყაროებმა, მონაცემებმა, ჰიპოთეზებმა უნდა მიგვიყვანოს რაღაცა დასკვნებამდე. ამიტომ ეს ხანდახან შეიძლება დაბეჭდილება, რომ კიდევ ერთხელ ყველაზე ამბობ, პოლიტიკურად ანგაჟირებულ ისტორიოგრაფიაზე, ხო? ინფორმაციის სელექციურობის საფუძველი არის არა მეცნიერული კვლევა, არამედ წინასწარ განსაზღვრული გეგმა. ეს არის მთავარი და ამ წყაროებიდან თან საინტერესოა, რომ ქართველების აფხაზების მსგავს წყაროებს ეყნობიან. უბრალოდ სელექცია ხდება იმგვარად, რომელიც მათი არგუმენტისთვის არის, ასე ვთქვათ, გამოსადეგი. ვთქვათ, ქართული უცხოენ კვლევრები ნოთითებენ, რომ ქართულ ისტორიოგრაფიულ წარმოსახვაში და საისტორიო წარმოსახვაში არის ეს ეგრეთ წოდებული სამოთხის ნარატივი, როდესაც ომამდე ქართულ აფხაზური ურთიერთობა წარმოჩენილია როგორც იდეალური, ასე ვთქვათ, თანაცხოვრება, საუკუნოვანი, ხო? რაღაც უწყვეტი, უთერგამამდიდრებელი, ვთქვათ, თანაცხოვრება. თუმცა როცა ჭირდებათ, მაშინ აქაც მიდის ხაზგასმა იმაზე, რომ აფხაზური ელემენტის ექსპანსია იყო მაგალითად მე-17 საუკუნეში. ქართულ თუ ქართველური ტომები დასახლებულ ტერიტორიაზე აფხაზეთში, ხო? როცა მაგეთ ლაპარაკობენ თიდან ჩამოწოლაზე ამ ჩრდილოკავკასიელი ტომების, ადიღური მოდგმის ხალხების, რომლებმაც თქვათ აითვისეს თქვათ ცენტრალური თანდროცენტრალური აფხაზეთის ტერიტორია. და ან ის გამიდა, რომ როცა საჭიროა, მაშინ მიდის ხაზგასმა ამ ეთნიკურ მიჯნაზე, როცა გვინდა რომ წარმოვაჩინოთ, რომ აფხაზი ჩვენი უმცროსი ძმები არიან, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამ შემთხვევაში ეს განსხვავებულობა და ეს მიჯნა ხრება. იმიტომ რომ ეს უკვე აღარ ადგება აი ამ რაღაცა საერთო ქართველობის ნარატივს. ანუ აფხაზები შეიძლება
აღიარებულია ცალკე ეთნიკურ და ლინგვისტურ ჯგუფად, მაგრამ პოლიტიკურად, კულტურულად, მენტალურად მაინც ქართული სამყაროს ნაწილად არის, ასე ვთქვათ, ქართულ ნარატივში აღნიშნული. ახლა რაც შეეხება აფხაზეთს, აფხაზური ნარატივი პირიქით არის კონფლიქტის ქართულ-აფხაზური ურთიერთობა არის პერმანენტული კონფლიქტი, ლამის დაწყებული შუა საუკუნეებიდან. Таксаубари аудат конфликтзе феодалურ რაღაცა სამთავრობებს შორის, არამედ ეთნიკურ კონფლიქტზე არის საუბარი, მათ შორის პრემოდერნულ ეპოქაში. ანუ თვითონ ეს კონცეპტუალური აპარატი, ეს აღწერა, ასე ვთქვათ, კონცეპტუალიზაცია რაღაც პრობლემების, ხო, ესეც არაადეკვატურია. ანუ ის რაც მოდერნულ ეპოქაში ესაუბრება, იმ რეპერტუარის გადატანა ხდება შუა საუკუნეების, ანუ უფრო მეტი ანტიკურობის ეპოქაში. Та კითხელს ობივატელს შეება იმისთვის სტილება რომ რაღაცნაირად აფხაზები ან ქართველები იყვნენ იგივე რაც არიან ახლა და არა რაღაცა პრემოდერნული რაღაცა ჯგუფები კებატონ ლინგვისტური მაგრამ არ კონდათ ის ეროვნულობის ის გაგება რაც ახლა გვაქვს ცხადია იმიტომ რომ ეს ეროვნულობის ის გაგება რაც ახლა არის დიდწილად მოდერნული ასე ვთქვათ ფენომენი საბჭოთა ხო და მერე საბჭოთა ვარიაცია რატომ ამბობ მერე იმიტომ რომ მანამდე თერგდალეულები არიან ქართული მოდერნული ნაციონალიზმის კულტურული ნაციონალისტებს უწოდებენ ფუძემდებლები რომელიც უფრო ინკლუზიური იყო ხათაშორის ვიდრე პოსტსაბჭოთა ქართული ნაციონალიზმი ცხადია ახლა ამაზე არ გავამახვილებ ყურადღებას და მთავარი რაც არის ეს არის საზღურების წარმოება აი სწორედ კოლონიზაციის შედეგი რო ისტორია, ისტორიაში ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის, სწორედ რეალური თუ წარმოსახვითი საზღურების გავლება ქართველებსა და აფხაზებს შორის. და ეს საზღვარი შეიძლება იყოს საკონტაქტო ზონა, ურთიერთობის სივრცე, ხო? და გააჩნია რა პოლიტიკური ინტერესები გვაქვს. თუ გვინდა რომ საერთო თანაცხოვრებაზე გავუსვათ ხაზი, მაშინ ეს თქვათ სოხუმი არის მულტიკულტურული, მულტიეთნიკური ქალაქი, სადაც ყველა მშვენივრად უნდა თავს, აფხაზების შემთხვევაში ეს არის უბრალოდ ასიმილირებული ან ოკუპირებული ტერიტორია, რომელიც ლენგურს მიღმა წამოსულმა ქართულმა ელემენტმა, ასე ვთქვათ, შეცვალა ეს ეთნოდემოგრაფიული სურათი და მერე ეთნიკური წმენდის შედეგად, თუმცა ჩვენთვის ეთნიკური წმენდა, მათთვის ისტორიული სამართლის აღდგენა მოხდა აი ამ ბალანსის მეტნაკლებად აღდგენა. ას ამიტომაც არის მნიშვნელოვანი რამ გავლენას ახდენს ეს ისტორიული წარმოსახვები რეალ პოლიტიკურ პროცესებზე. შეგვიძლია ვისაუბროთ რაც რამდენიმე აი მთავარ ისტორიულ მოვლენაზე, პრაქტიკაზე, ორივე ნაციონალურ პროექტში თუ რაღაც დომინანტურ ისტორიაში, რომელსაც აი ვიტყვით რომ ეს არის რაც არასწორი ინტერპრეტაცია შეცდომა, ანუ და გარკვეულწილად ხშირად წარსულის ინსტრუმენტალიზებაც, ხო? ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, მაგალითად ეს ნამდვილად უკავშირდება ამ რეგიონის ინდუსტრიალიზაციას, ქართველების რაოდენობის გაზრდას აფხაზეთში, ხო? რომელიც აფხაზური პერსპექტივით დანახულია, როგორც რაც ასიმილაციის ცდელობა საბჭოთა კავშირში ეთნიკურად ქართველი ლიდერების მხრიდან, თუმცა საბჭოთა ნარატივი ამ საკითხზე უკავშირდება ისევ აი ამ ეკონომიკური რესურსების ათვისებას, სამუშაო ძალის მობილიზებას ამ ადგილზე და მეტწილად რაღაცნაირად ეკონომიკურ ახსნას, ხო? და ნამდვილად უნდა ხაზე გაისვას იმას, რომ საბჭოთა კავშირი განსაკუთრებულად პირველ წლებში სჭირდებოდა ამ რესურსების მაქსიმალური მობილიზება და ვთქვათ ეკონომიკური ზრდა, ხო? აი რა არის ის რამდენიმე მთავარი ისტორიული შეცდომა, არ ვიცი რამდენად სწორია შეცდომაზე საუბარი, როგორც ასეთ მყარ ობიექტურ კატეგორიაზე, მაგრამ რაღაცნაირად შეგვიძლია ვთქვათ არასწორი ინტერპრეტაცია, ხო? მის ინტერპრეტაცია, რომელიც აი ერთის ხრო ქართულ და მეორე ხრო აფხაზურ ამ ისტორიაში ჩანს, დომინანტურ ისტორიაში. შეცდომა არ არის იმდენად იმაში, თქვა, როგორ ხდება ამა თუ იმ ფაქტის წარმოჩენა, არამედ თუ მიდგომაში და აქცენტებშია. აი თქვენ რაც ამოთვალეთ, ხო, ეხლა რაც შეეხება ის ინდუსტრიალიზაციას, სოციალისტური ერიშენებლობას, აღზა ეგ ხუწლედებს საბჭოთა პერიოდში, ხო, რომელიც უზარმაზარი მობილ რესურსების მობილიზაციას ითხოვდა და მათ შორის მოსახლეობის და დემოგრაფიული რესურსების, ხო? ეს ყველაფერი იწევდა იმას, რაც თქვენ აღნიშნეთ, მასობრივ ჩასახლებებს, რაღაცა არამარტო ქართველების, არამედ სხვა, თქვათ, იმპერიის, საბჭოთა იმპერიის სხვადასხვა ადგილებიდან მოზიდვას, კადრების და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი ხდებოდა, რასაც თქვათ,
ფაქტოლოგიურად, რასაც აფხაზები და ქართველები ლაპარაკობენ, სწორია, ამ გაგებით თუ გაინტერესდა, ანუ ემპირიული, ასე ვთქვათ, მონაცემები სწორია, მაგრამ ინტერპრეტაცია არის არასწორი. ვთქვათ, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ აი რაღაც იდეალური ტიპი რა არის, ხო, კლევითი კონსტრუქტი, როდესაც ჩვენ რაღაცა მიახლოებით ისტორიკოსებმა მიახლოებით უნდა გავარჩიოთ რამდენიმე მახასიათებელი წარსული და მაგათა საბჭოთა ინდუსტრიალიზაციის, ასე ვთქვათ, პერიოდი, როცა ვიკვლევ, რამდენიმე მახასიათებლები უნდა გამოვარჩიოთ და მე აქედან უნდა შევქნათ რაღაცა სურათი, რომელიც შუქს მოხფენს და ახსნის ანალიტიკურად, ვთქვათ, იმ ეპოქას. ახლა აფხაზურ და ქართულ ისტორიოგრაფიაში ხდება ამ არ ფაქტების უარყოფა, ანუ რა თქმა უნდა, მიჩქმალვა, როგორ წესი, ანუ მარტო ეს კი არ ხდება. პირიქით, ხანდახან მარტო ფაქტები ხდება, აი სტატისტიკური მონაცემები, წყაროები, ამა თუ იმ ავტორისგან მოყვანილი ციტატები, არამარტო საბჭოთა პერიოდზე, რამდენიმე მომენტია, თქვა სენსიტიური, ასე თქვა კონფლიქტური, ასე თქვა ძირითადი მომენტები ქართულ აფხაზეთის ისტორიიდან, რომელიც არის წინააღმდეგობის საგანი ქართულ-აფხაზურ ისტორიულ დებატებში. ეს არის ავტოქტონობის საკითხი, ეს არის აფხაზთა სამეფოს წარმოშობის საკითხი მე-8 საუკუნეში, ხო, სამთავროს და მე სამეფოსი, ვინ იყო ის ლეონ მეფე, ქართველი იყო, აფხაზი იყო, ბერძენი იყო, აი ეს მსგავსი საკითხები. მე-19 საუკუნის მუჰაჯირობა და ქართველების როლი, რომელიც არ ჩანს ნამდვილად, იმიტომ რომ თვითონ იმპერიის ქვეშანდომები იყვნენ და იმპერიულ პოლიტიკას ხდია, ქართული ინტელიგენცია ვერ აწარმოებდა. თუმცა აფხაზები თვლიან, რომ ამით ქართულმა მხარემაც ისარგებლა ამ მოხაჯირობით და გადასახლებებით და ამ დროიდან იწყება ამ გამოცარიერებულ ტერიტორიაზე ქართველების ჩასახლება. მე ცხადია საბჭოთა პერიოდი, როდესაც უკვე ეს კონფლიქტი უფრო მათი პერსპექტივიდან უფრო ადვილად არის დასასაბუთებელი, აი სწორედ ბერიას პოლიტიკის შემდეგ და მასობრივი ჩასახლებების შემდეგ. ფაქტები არის უამრავი, საკმარისზე მეტი, უბრალოდ ინტერპრეტაცია და აქცენტი არის განსხვავებული და ცალსახა და ეს სწორედ ანტიისტორიული მიდგომა, ანტიისტორიოგრაფიული უფრო სწორად, იმ გაგებით, რომ ვერ ხედავს ამ კომპლექსურ სურათს წარსულიდან. შეიძლება ყველაფერი მართალი იყოს ნაწილობრივ, თქვა ბერიას კონდა საკუთარი, ქონოდა საკუთარი ინტერესი, ეთნიკური რაღაცა мотиваცია, როდესაც იქ ასახლებდა ან თქვა ლაკობას წინააღმდეგ რეპრესიებს ატარებდა. თუმცა ქართული ნარატივის მიხედვით ეს იყო ქართული ბერიას პოლიტიკა, იმეორებდა და თავსდებოდა საბჭოთა იმპერიულ პოლიტიკაში. მათ შორის, თქვათ, როდესაც აფხაზური დამწერლობა ქართულ გრაფიკაზე გადავიდა, ქართული ანბანზე გადავიდა და ქართველებს მოყავთ მაგალითად არგუმენტი, რომ შესაბამისი ცვლილებები შევიდა ზოგადად საკავშირო, ასე თქვათ, კანონმდებლობაში, რომლის მიხედვით ამა თუ იმ საბჭოთა რესპუბლიკაში მოსახლე უმცირესობას, ანუ მეორე რიგის სატიტულო ერს, უნდა ქონოდა დამწერლობა იმ თავის სატიტულო ერის მსგავსი. და ქართველებს ზოგადად საკუთარი დამწერლობა ქონდათ, არა ლათინურ ამბან იმაზე გრაფიკაზე და არა თქვა კირილიცაზე დამყარებული. ამ შემთხვევაში ცხადია, აფხაზური გადავიდა ქართულ გრაფიკაზე. არგუმენტია თითქოს, ხო? აფხაზები ამბობენ, არა, ესე იყო ეთნიკურად მოტივირებული, იქაც შეიძლება რაღაცა რაციონალური მარცვალი იპოვო. მაგრამ ორივე ეს რეინტერპრეტაცია მაინც სამხრივი და ფრაგმენტულია, რომელიც სრულ სურათს არ გვაძლევს. იმიტომ მარტო ან თანაცხოვრებას ვხედავთ, ან პირიქით კონფლიქტს ვხედავთ და ვერ ვხედავთ რაღაცა თავარს, რა როგორ ცხოვრობდა ინდროინდელი ადამიანი აფხაზეთის ტერიტორიაზე. როგორ თანაარსებობდა ამ რაღაცა რეფორმების კონტექსტში, ამ ინდუსტრიალიზაციის პროცესში. ქარხნები, ფარგაკ მარტო ნეგატივი იყო, ხო? აი მაგათად ქსების გაყვანა, რკინის გაყვანა, რაღაც ტურიზმის განვითარება, ჯანდაცვა, ხო? მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ როდესაც ისტორიკოსის თავარი მიზანია, რომ რაღაცნაირად იდეოლოგიურად დაასაბუთოს ის პოლიტიკური რეჟიმი, ან მეხსიერების რეჟიმი, ასე თქვათ, ისტორიოგრაფიულად გაამაგროს, ამ შემთხვევაში ხდება სწორედ იმ ფრაგმენტების ამოტივტივება და რაღაცის პირიქით მიჩქმალვა, რათა რაღაცნაირად მოხდეს უკვე ამის ინდოქტრინაცია, ან რაღაცა ინსტიტუციონალიზაცია განათლების სისტემის მეშვეობით, იხილეთ სახელმძღვანელო, ისტორიის სახელმძღვანელოები. მე მქონდა ერთ-ერთი დისკუსია, ასე ვთქვათ, ერთხელ დისკუსია აფხაზ კოლეგებთან და ესეთი კითხვა მქონდა, რატო არის, როდესაც აფხაზეთის ისტორიის აფხაზური ისტორიის სახელმძღვანელოში სულ სამი გვერდი ეთმობა,
Bagrat mesamidan moqolebuli, tamamefit damtavrebul periods. Da tvakat 10 15 gverdiet moma, ragatsa sva titkos meore kharisqma epizodebs istoriashi, obyekturat ro tvakat tsqalebshi, kho? Pasukhe ver miwiga, imito ro titonats kargat itsoden ro es aratsqobs ekhla, ai tanatskhovrebis minimum saerto istoriis es ro tvakat kho kompromisuli varianti. Ჩვენი პერსპექტივიდან ხო ეს საქართველოს სახელმწიფო იყო. თქვა დაუშვათ რომ ეს იყო რაღაც თანაცხოვრების პერიოდი. თვითონაც აღიარებენ ამ ამბობენ ამას აფხაზურ ქართულ სახელმწიფოს ეძახიან. მაგრამ ამ აფხაზურ ქართულ სახელმწიფოზე არის სულ რამდენიმე გვერდი, იმიტომ რომ არაწყობთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრია წყარო. ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი და დოკუმენტირებული ეს არის პერიოდი შუა საუკუნეების ზე როცა არის საუბარი და მიზან მიმართულად ხდება ამის მიჩქმალვა, იმიტომ რომ დავიწყების პოლიტიკა არის იგივე მეხსიერების პოლიტიკის. უნიშნავანესი მომენტი, რაღაცა უნდა დავივიწყოთ, რაღაცა პირიქით უნდა გვახსოვდეს. და შემთხვევითი არ არის სელექცია, სწორედ ამ ამაშია და გამოსავალი ამ შემთხვევაში რა უნდა იყოს, თუ ჩვენ გვინდა რომ აი ეს არის რას თქვით მის რეპრეზენტაცია, რაზეც თქვენ ლაპარაკეთ, ხომ? გამოსავალი რა უნდა იყოს? თქვა თუ არის თქმა იმაზე, რომ უნდა არსებობდეს რაღაცნაირად ესეთი უნდა მოხდეს ისტორიული მითების დეკონსტრუქცია პირველ რიგში, რომელიც მადარი გამჯდარი. უნდა კონდეს გამჯდარი, თქვათ, არა მარტო აკადემიური წრეების წარმომადგენლებს, არამედ ზოგადად, რომ ისტორია არ არის რაღაც ერთხელ და სამუდამოდ ფიქსირებული, დოგმატური შეხედულებები წარსული ან დამტკიცებული წარსული. მაგეთა შეიძლება შეხვდეთ ესეთი მოსაზრება, რომ ვიღაცამ დაწერა რაღაც მონოგრაფია, რაღაც საკითხზე და მორჩა, ამის იქით არავინ არაფერი არ უნდა დაწეროს. ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, შეიძლება ერთ სამი საკითხზე რამდენმა დაწეროს, რამდენსაც მოეპრიანება, თუ ცხადია კლევითი კითხვა იქნება შესაბამისად და აღარ გაიმეორებს სხვის ნათქვამს და პლაგიარებსთან არ გვაქვს საქმე, ხო? ანუ ერთ საკითხს შეიძლება მრავალი შუქით დავინახოთ, მრავალი პერსპექტივიდან დავინახოთ, ხო? თავი არის ამიტომ არის დემოკრატია უნდა შეიძლება და ამიტომ არის დემოკრატიული საზოგადოების არსებობა უნიშნავს, იმიტომ რომ ეს გულისხმობს თავისუფალი სივრცის არსებობას, მათ შორის აკადემიური სივრცის და აქ უკვე შემოდის ისტორიის გაგება, რომელიც მას მიიჩნევს როგორც მუდმივად გამოსაცდელ ლი შეხედულებების ერთობლიობას, მოდი ესე ვთქვა, ხო? რაღაცა ჰიპოთეზა, რაცა უნდა დასაბუთებული გვეგონოს, შეიძლება დაიქვემდებაროს რაღაც გადასინჯვას ან რაღაც კითხვები გაჩნდეს, იმიტომ არ არსებობს სასრული ისტორია. სახელმძღვანელოებში წაყენ ისტორიამ ახსენეთ და ხო, რა თქმა უნდა, ჩანს ოფიციალური ისტორია როგორი ისწავლება ეს პირდაპირ პოლიტიკური, ხო, რაცა პოლიტიკური ინტერესების მიხედვით ხდება. და ნუ აფხაზეთის შემთხვევაში ჩანს, რომ გაცილებით მეტი მუშაობა მიდის საქართველოსთან კავშირში ისტორიის დანახვაზე, ხო, რაღაცების წაშლაზე, რაღაცების მათი ნაციონალური პროექტით ინტერპრეტაციაზე და საქართველოს შემთხვევაში თუ ფორმალურ განათლებას შევხედავთ, რომ გაუჩინარებულები არიან გარკვეულწილად განსაკუთრებულად თანამედროვე ისტორია, ხო? აფხაზეთის იქნება თუ ეს სამხრეთ ოსეთის ვთქვათ ავტონომიური ოლქის ფაქტორად ეს ხალხი და ეს რეგიონები თანამედროვე ისტორიაში არ ხვდებიან. და დემოკრატიის ფაქტორი მნიშვნელოვანია, მე მესმის, რომ აფხაზეთში ხო, როცა მთელი პოლიტიკური ერთობა და ნაციონალიზმი ამაზეა დაშენებული, გაცილებთ უფრო ძლიერი იქნება ცენზურა, ხო? რათა კრიტიკული აზრისა და კრიტიკული ისტორიული კვლევების მიმართ, მაგრამ მე ხომ ვიცი, რომ საქართველოში ერთის ხრ უფრო მეტი პლურალიზმი გვაქვს და დემოკრატიული, ხო, რაღაცა გარემო. მე ვერ ვიტყვი, რომ საქართველოში ჩვენ თამამად და გაბედულად ვახერხებთ თუნდაც ეთნონაციონალიზმის, თუნდაც 90-იან წლების ქართული შოვინი ზმის კრიტიკას ან ამ რეგიონების და ამ ხალხების სხვაგვარ წარმოდგენას, ხო, რომელიც აი 90-იან წლების მითოსისგან განსხვავდება. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ქართული რეალობა უფრო დემოკრატიულია, მე ვერ ვიტყვი, რომ ისტორიის კრიტიკულ კვლევაში და უფრო მეტად ამ კვლევებზე დაფუძნებულ რაღაცა საჯარო რეპრეზენტაციაში შორს წაბედით. ყველაფერი შედარებითია, ხო, მოგახსენებათ. ცხადია, ახლა აფხაზური არის ძალიან აფხაზური ისტორიული დისკურსი არის ძალიან რადიკალური მაგალითი იმისა, რომ საერთოდ წარმოუდგენელია, თუნდაც აი ჩვენი დიალოგი დღეს, მსგავსი დიალოგი მოხდეს, თქვათ, საჯაროდ.
ისტორიის გარეშე, კრიტიკული ისტორიული სამუშაოებისა და გადააზრების გარეშე, თქვა ამის მიღწევა რთულია, ხო? თქვა არსებობს ხოლმე სტრატეგია, რომ მოდით უბრალოდ დავივიწყოთ და რაღაც მთლიანად მომავალზე ვისაუბროთ. თუმცა ეს ტრამვა, ეს გამოცდილებები იმდენად ძლიერია დღესაც ცოცხალია, რომ მასში ჩასვლის და ხო რაღაცა გადააზრების გარეშე ეს პროცესი არ მიიღწევა. ნამდვილად ორმაგია მსხვერპლობაც და მოძალადეობაც და ხო ამას ძალიან ისეთი გაბედული და შეგვიძლია ვთქვათ რადიკალური სამუშაოები სჭირდება, ხო, კვლევისა, ფიქრის თუ გარკვეულ ეტაპზე უკვე შეთანხმებების. თუმცა ეს შეთანხმებები, ფიქრობ, მნიშვნელოვანია ჯერ თავად ჩვენ საზოგადოებებში, აფხაზური და ქართული საზოგადოებების შიგნით და იმის გამო, რომ სამუშაოები არ არის გაწეული შიდა ტრანსფორმაციების, შიდა შეთანხმებების, რა თქმა უნდა საუბარი იმაზე, რომ სადღაც შეიძლება აფხაზური და ქართული ისტორიული ინტერპრეტაციები დაახლოვდეს და შერიგდეს, ამ ეტაპზე ძალიან რთულია და ალბათ ამაზე არც უნდა ვიფიქროთ.